აქტივისტები ახორციელებდნენ ამრჩევლების მობილიზებას, მხარდამჭერების მობილიზებას. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა არჩევნებში, როგორც საქართველოში, ისე ნებისმიერ ქვეყანაში. მთავარია, რომ ამ დროს არ იყოს გამოყენებული არასამართლებრივი ფორმები და გასწრად იყო გაფრთხილებული თითოეული აქტივისტი, იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ბოროტად არ უნდა გამოეყენებინათ თავიანთი სადამკვირვებლო უფლებამოსილებები, მათ შორის არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოეხდინათ ისეთი ინფორმაციის აღნიშვნა, როგორიც არის მაგალითად პირადი ნომრები და ასე შემდეგ. ასეთ ფაქტებს ადგილი არ ქონია. ხდებოდა ამორჩევლების მობილიზება აქტივისტების მიერ და ერთ რამე და ასევე აღნიშნო რეალურად იმ შედეგებმა, რომელიც ჩვენ ნახეთ წინასწარი შედეგების სახით, წინასწარი შედეგების გულისხმობ, დაადასტურა სოციოლოგიური კვლევების შედეგები. სოციოლოგიურ კვლევებს ასახავს საბოლოო შედეგები, რომელიც არის იგივე, თქვენ თუ გახსოვთ, რუსთავი ორმაცდადო შედეგები სოციოლოგიური კვლევის, მათ შორის და კახიკალაძეს ჰქონდა იმაზე მეტი ხმა თქვენს მიერ დადებული შედეგების თანახმად, ვიდრე ოპოზიციურ კანდიდატებს, რაც ნიშნავდა პირველ ტურში გამარჯვებას და სოციოლოგიური კვლევის შედეგებს ზუსტად დაემთხვა ცესკოს მიერ გამოქვეყნებული წინასწარი შედეგები, რაც ნიშნავს 40% ალოკაციით ნიშნავს 51%, როდესაც ოპონენტები შენზე მეც ვერ აგროვებენ. მაგრამ ეს არის. არა, სწორედ მაგას თქვენი შედეგები ამას გულისხმობდა, რომ კახიკალაძეს ჰქონდა იმაზე მეტი ხმა, ვიდრე ყველა დანარჩენ კანდიდატს. მარტივად მათემატიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ ტურში იგებ არჩენებს. ანუ თქვენ კვლევებს ზუსტად შეესაბამება ცესკოს მიერ დადებული მონაცემები. შესაბამისად, კახიკალაძემ გაიმარჯვა სამართლიან, ასე ვთქვათ, პაექრობაში, ამ არჩევნებში, ისევე როგორც ყველა კანდიდატმა მთელი ქვეყნის მასშტაბით.